მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თავდაპირველად უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის სრული სურათი რა ტენდენცია იმ რიცხვების მიღმა რომელზეც მე ახლა ვისაუბრე და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ საუბარი რა არის მთავარი მიზეზი რომ დაუშვათ ამდენი სახის დარღვევა კვლავ ხდება ბაზარზე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და ასევე მადლობა იმისთვის რომ მაინტერესდებით გარემოს დაცვითი საკითხებით. ცირეოდენ შესავალს გავაკეთეთ თქვენს ნებართვით, ჩვენ 2018 წლიდან დავიწყეთ მთავრობის დადგენილებით განსაზღვრული მოთხოვნების აღსრულება. თავიდან მოგეხსენებათ იყო შედარებით რბილი რეჟიმი პლასტიკის პარკების წარმოებასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ასევე სიუჟეტში ითქვა, 2019 წლიდან გამკაცრდა და ბაზარზე და წარმოება დაშვებულია მხოლოდ ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკებით, თუმცა გამონაკლისიც არის დაშვებული, ეს ეხება დიდი ზომის პარკებს და ასევე სქელს, რომელიც 50 მიკრონი და ზემოთ უნდა იყოს. ჩვენ როგორც გითხარით, ეტაპობრივად ამოწვევით სამწუხაროდ იმ წინა პერიოდშიც და ეხლაც ამ ინსპექტირების შედეგებიდან გამომდინარე ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენს მიერ იდენტიფიცირებული 51 ობიექტიდან 27 ობიექტზე არ ხდებოდა კანონმდებლობით განსაზღვრული ნორმების დაცვა, ხდებოდა როგორც ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოება, ასევე პარალელურად მიმდინარეობდა სამწუხაროდ პლასტიკის პარკების წარმოება. რეალურად უმრავლეს შემთხვევაში კომპანიები აცხადებენ, რომ ეს გარკვეულწილად კონკურენციასაც უკავშირდება, თუმცა მოგეხსენებათ, მაკონტროლებელი მიყვება ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯი იმ რეგულაციებს, რომელი რეგულაციებიც არის დადგენილი. თვითონ ამ პროცესში ჩვენ თქვენც ახსენეთ და გავიმეორებ, რომ მოხდა არაშეუსაბამო პროდუქციის დალუქვა, მასალები არის გადაგზავნილი სასამართლოში და ჩვენ ველოდებით სასამართლოს განხილვას. კი ბატონო, ჩვენი ჟურნალისტიც ამბობდა და რესპონდენტებიც, რომ მათთვის აი ეს შემოწმებების ეტაპები, ისინი მიიჩნევენ, რომ უცებ ხდება ახლა შემოწმება, თქვენ ახსენეთ, რომ პერიოდულად აკონტროლებდით ამ ვითარებას. ანუ რატომ აღმოჩნდა დაუშვათ მათთვის ეხლა შემოწმება პრობლემა და სამი წელი არ არის ცოტა დრო იმისთვის, რომ დაუშვათ მეწარმე შეგუებოდა რეალობას, ახალ რეგულაციებს და დაუშვათ თქვენს სათანადო კონტროლის მექანიზმები შეგემუშავებინათ. ეხლა რატომ შეიქმნა პრობლემა? Tu ești subraud rizcobi, are sacmat zime de aman mi mokta da ușat, upro damagere, la damaze sau brisa și oleba. Ratom vermo, aher, da ușat business, tan am samit cu scanal, ba și seti comunicații, tam care barom, da ușat matkit, hobi ar conoda, da, a seti și de ghiar mi gogorat, melice hame vaxene. Irod Rikshi, care mi-a dat să-l soplis pe un obi sa ministru, vidre mire, da macioris am tehnicul reglament, manam deț, da șem dugumși, ne bismeri, sulebi șem tovași, samit o zale intensivă, ta porțile. Controls am business sectortan, საკმაოდ ინტენსიურად იყვნენ ისინი ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ჩვენ გავითვალისწინეთ მათი ასე ვთქვათ მოსაზრებებით მათ შორის. ვერ გეტყვით რატო აღმოჩნდა ეს მოულოდნელი, სავარაუდოდ თქვენი თქმის არ იყოს, ალბათ ეს უკავშირდება იმას, რომ რაოდენობა იყო ძალიან დიდი, რომელიც ჩვენ დავლუქეთ შეუსაბამო პარკების რაოდენობა. თვითონ ინსპექტირების პროცესი ჩვენ შეგვიძლია კანონმდებლობით განსაზღვრული, რომ შეგვიძლია გაფრთხილებით და გაუფრთხილებლად განვახორციელოთ. როგორც წესი ასეთ შემთხვევაში ჩვენ გაუფრთხილებლად ვახორციელებთ ხოლმე ბიზნეს სექტორის შემოწმებას, თუმცა ის კეთილ სინდისიერი კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ ბიოდეგრადირებად და კომპოსტირებად პარკებს, ხადიან მათ შემთხვევაში არ გავრცელდებოდა გარკვეული ასე ვთქვათ ესეთი ტიპის შეზღუდვები, დალუქვები. თუმცა კიდევ ერთხელ გავამეორებ, სამწუხაროდ ჩვენ 37 საწარმოში, რომელიც ფუნქციონირებდა და მუშაობდა და ეს არ ეხება მხოლოდ თბილისში არსებულ საწარმოებს, ეს გახლავთ რეგიონებში მომუშავე საწარმოები, ყველგან სამწუხაროდ აღმოვაჩინეთ შეუსაბამო ზომის პარკები და მათ შორის პლასტიკის პარკები. ქალბატონელი, საქმე გვაქვს ბიზნესის, ცალკეული ბიზნესების მხრიდან არა კეთილ სინდისიერ დამოკიდებულებას კანონთან მიმართებაში, თუ რეალურად უბრალოდ პრობლემაა და თავის დროზე არც კანონმდებელმა გაითვალისწინა ეს დაუშვათ რეალობა და ასევე იგივე აღმასრულებელი, რომელიც ახდენთ ამ პროცესის მონიტორინგს და კონტროლს, მათაც არ ჰქონდათ სათანადო მიდგომები. ეს მე კიდევ ერთხელ გავამეორდება, ეს არ არის პატარა რიცხვი და მით უმეტეს არც სამი წელია დაუშვათ მოკლე პერიოდი, რომ ასეთი მძიმე შედეგი მიგვეღო. თან ეს არის ვალდებულება, რომელიც იგივე ასოცირების შეთანხმების კუთხით აუცილებლად შესაძლებელი ჰქონდა და ეს გარკვეულწილად სერიოზული პრობლემა, როდესაც კანონში მასშტაბით ვერ ხდება ამ კანონმდებლობის ამ ნორმის შესრულება. Კიდევ ერთხელ შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ არსებობენ კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ ბიოდეგრადირებად და კომპოსტირებად პარკებს, მათ შორის ნედლეულთან დაკავშირებით ფლობენ შესაბამის დოკუმენტაციას, რომ ეს ნედლეული საკმაყოფილებს ჩვენი კანონმდებლობით განსაზღვრულ ჩვენი სტანდარტით დადგენილ ნორმებს. თუმცა სამწუხაროდ
arsebobe naseve companie bi romlebit saraketil sindisierat sargebloben da amas ar ჭირდება რაიმე დიდი რთული ტექნოლოგიური მოწყობილობების აწყობა იმისთვის რომ აწარმოონ პარკები ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მაკონტროლებელი უწყების კოორდინირებული მუშაობა და ამხრივ ჩვენ მუშაობთ ასევე როგორც შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტთან ასევე რეალიზაციის ნაწილში მოგახსენებათ თვითმართველობის ორგანოების კომპეტენცია გახლავთ თვითმართველობის ორგანოების ასევე პერიოდულად ახორცებენ ინსპექტირებას და ალბათ ჩვენ მაინც უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზე რომ ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია გარემოს დაცვის სტანდარტების დაცვა თითოეულმა მათგანმა უნდა გაითავისოს ის ვალდებულება რა ვალდებულებაც აკისრიათ ზოგადად გარემოს წინაშე და მომავალი თაობების წინაშე და მე ვფიქრობ რომ მათ უნდა შეწყვიტონ გარემოსთვის დამაზიანებელი პროდუქციის წარმოება რადგან ჩვენ მივიღოთ სუფთა გარემო შედარებით და ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ ჯანსაღ გარემოში კი ბატონო, ჯარიმების და სასანქციო სისტემაზეც რომ ვისაუბროთ, რამდენად რეალური ბერკეტი გაქვთ იმისთვის, რომ ასეთი დამრღვევებმა რეალურად დააჯარიმოთ? ის არ იყოს უბრალოდ გაფრთხილება და დაუშვათ ერთჯერად დაჯარიმება, ანუ სასანქციო სისტემა როგორი გვაქვს იმისთვის, რომ დაუშვათ კიდევ ვიღაცამ არ დაუშვათ გამოიყენოს სხვა კონკურენტის ქმედებები და დაუშვათ იგივე არ განახორციელოს? ანუ რა რისი გაკეთება შეგიძლიათ? საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდღოთა კოდექსიდან გამომდინარე სანქცია გათვალისწინებულია 500 ლარი, შეიძლება ეს იყოს ვიღაცისთვის ძალიან მცირე თანხა, თუმცა ამავდროულად მეორე სანქცია, რომელიც უპირობოდ გამოიყენება ასეთ შემთხვევაში, გახლავთ კონფისკაცია პროდუქციის. ანუ იმ შემთხვევაში შესაძლებელია ეს გამოყენება დაგჭირდათ? მუხლი ითვალისწინებს, ანუ იმ შემთხვევაში თუ დარღვევა დადასტურდება, კომპანია ჯარიმდება როგორც 500 ლარიანი სანქციით, ასევე უპირობოდ ის პროდუქცია, რომელიც ჩვენს მიერ არის დალუქული, ექვემდებარება უპირობო კონფისკაციას და ვფიქრობთ რომ აი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი იმისთვის რომ კომპანიებს რომელმაც ფული დახარჯეს ამ პროდუქციის წარმოებაში შეუსაბამო პროდუქციის წარმოებაში სავარაუდოდ მიადგებათ უფრო მაღალი ეკონომიკური ზიანი ვიდრე ეს გახლავთ 500 ლარი. ამიტომ ეს ორივე სანქცია ერთდროულად უპირობოდ გამოიყენება, ნუ განმეორების შემთხვევაში სანქცია იზრდება და გახლავთ 1000 ლარი შესაბამისად პროდუქციის უპირობო კონფისკაციით. ვფიქრობთ რომ ეს არის მკაცრი სანქცია და იმ შემთხვევაში თუ ისინი დაამზადებენ შეუსაბამო პროდუქციის ეს პროდუქცია იქნება ჩამორთმეული და სასამართლოს მოახდეს მის კონფისკაციას. როდესაც თავდაპირველად ამ თემაზე დაიწყო საუბარი, მათ შორის მომხმარებლებიც, მათ შორის იგივე მეც ყურადღებას ვაქცევდი რა სახის პარკს ყიდულობდი, ან რა პარკში აწყობდნენ დაუშვათ ამა თუ იმ პროდუქციას. დღეს ნაკლებად არის დაუშვათ ამ მიმართულებით თვითონ საზოგადოების აქტიურობა, ყოველ შემთხვევაში მე არ შემინიშნავს. რისი გაკეთება შეიძლება, რა სახის რეკომენდაციები ან მოთხოვნები გაქვთ, ან რას გეგმავთ იმისთვის, რომ სამი წლის თავზე თუ ასეთი პრობლემა გვაქვს, არავინ არ ვარ დაზღვეული რომ დავუშვათ 4 და 5 წლის თავზე უფრო ძიმე სიტუაცია არ გვექნება თუ ამ პრობლემას წავუყურებთ. ამიტომ რისი გაკეთება გევალებათ სამინისტროს და რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ მომხმარებლებს რომ დავუშვათ ეს ამ პრობლემის წინაშე არ აღმოჩნდეთ. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ეს არ არის უბრალოდ რეგულაციისთვის, ეს არის ერთ-ერთი ზვალდებულება რომელიც ჩვენ აღებული გვაქვს ასოცირების შეთანხმებით. მე პრინციპში ძალიან ხშირად მინახავს და მათ შორის ბოლო პერიოდშიც ადამიანებმა დაიწყეს მრავალჯერადი ჩანთების შეძენა და ამ მიმართულებითაც ბიზნესმა დაიწყო მუშაობა. მეც პირადად ფაქტობრივად აღარ ვიყენებ მათ შორის არც ბიოდეგრადირება და კომპოსტირება პარკებს, ძირითადად დავდივარ მრავალჯერადი გამოყენების ჩანთით მარკეტში და ალბათ თითოეული მოქალაქის გააზრებული ქმედებაც მოემსახურება ამ კანონის აღსრულებას და გაჩნდა ბაზარზე. ჩვენ მუშაობთ მათ შორის ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე წარმოების გაფართოვებული ვალდებულებების შესრულების ნაწილში რამოდენიმე ტექნიკური რეგლამენტი მიღებული არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ აქ ციკლურ ეკონომიკაზე, როდესაც შესაძლებელია ჩვენ ნარჩენი გადავაქციოთ პროდუქტად და ხელმეორედ ჩავთოთ ეკონომიკურ ციკლში. მომზადებულია შეფუთვის ნარჩენების ტექნიკური რეგლამენტი, თითქმის გავლილია ყველა დაინტერესებულ სექტორთან და ყველა დაინტერესებულ ორგანიზაციასთან და ალბათ ძალიან მალე მოხდება ამ შეფუთვის ნარჩენების ტექნიკური რეგლამენტის მიღება, სადაც კომპანიებს დაევალებათ შემომტანი იმპორტიორი მწარმოებელი თუ ასე შემდეგ, რომლებიც აწარმოებს შეფუთვის ნარჩენებს, მათი შემდგომი მართვა იქნება მათი ვალდებულება და მე ვფიქრობ რომ ბიზნეს სექტორის დახტევა მომზადებულია ამ ხრივ, რადგან ჩვენ შეგვიძლია მათ შორის ამ ნარჩენებიდან მისი ხელმეორედ აღდგენის რეციკლირების თუ ასე შემდეგ მივიღოთ სრულიად ახალი პროდუქტები და სრულიად ახლებული პროდუქცია ჩავთოთ ეკონომიკურ ციკლში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ნელი კორკოტაძე იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირი ეთერის სტუმარი.